მოგესალმებით, ყველას მოგესალმებით. არა, ჯერ ბავშვი არ გაჩენილა, არ დაბადებულა. რაღაცა მინდა რომ მოგიყვათ, მოკლედ. ეს ნახეთ, მინდა რომ გაჩვენოთ სამწუხაროდ. ვერ ვჯდები წესია. ესე იგი სამწუხაროდ კამერა ვერ გადმოცემ სურნელს. ვარდი სუნის უნდა მოებირო, ხო იცით? აი ამას აქვს ესეთი ფანტასტიკური სურნელი. ნახეთ უბრალოდ რა მასია. არა, არ დამიმთხვევია, რომ ეს ჩემი ზედა მისი ფერი იყოს. უბრალოდ ასე გამოვიდა. მოკლედ ვუყურე ფილმს მონა ლიზას ღიმილი. არ მქონდა აქამდე ნანახი. ჩემდა გასაოცრად და გასაკვირად მინდა ვთქვა. არ ვიცი გესმით თუ არა. ოხ. არ ვიცი გესმით თუ არა, მაგრამ ოღონდ. შიშხინებს ქათამს წავდა. მაგისი ხმაისი. ძალიან მომეწონა მონა ლიზას ღიმილი. ჯულია რობერტსი თამაშობს. ვფიქრობ, რომ ბევრს გეკნებათ ნანახი. ეს ცოტა დაწეულია და მინდა რომ ამიწია. ხო, ძალიან მაგარი ფილმია, ქალებზეა, ქალებისთვის არის და ვისაც არ გინახიათ, რეკომენდაციას ვუწევ, რომ უყუროთ. კარგი ფილმია. შეფასება არ აქვს ისეთი მაღალი, მაგრამ იცით რას დავაკვირდი? ფილმებს, რომელშიც რაღაც სულიერი და სულიერი გახსნა და სამყაროსთან კავშირი აქვს, არასდროს არ აქვს ხოლმე დიდი შეფასება. ანუ როგორ არის იცით, თუ ფილმი კარგად ასახავს ცხოვრების უბედურებას, მაშინ შეფასება აქვს ხოლმე მაღალი და ანუ თუ კარგად არის დახატული ის ტრაგედია, რაც ხდება ცხოვრებაში. მაგრამ თუ ფილმი არის აი ამ ახალსაფეხურზე, ასე ვთქვათ, ანუ იმაზე კი არ არის, რომ ადამიანი ადამიანისთვის მგელია, არამედ თუ არის სულიერებაზე, სულიერ სიღრმეზე და იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიცხოვროთ სიკეთის და სიყვარულის გზით და თან ჩვენი თავის გზით, მაშინ ასეთ ფილმებს სამწუხაროდ არ აქვს ხოლმე მაღალი შეფასება. და ეს შეფასება ისევ ხალხისა, ანუ ალბათ პარადოქსულია, არა ასე. მოკლედ, რეკომენდაციას ვუწევ. კარგი ფილმია, ქალებზეა, ქალებისთვის. მონა ლიზას ღიმილი. თუ რა თქმა უნდა, ჩემსავით ვინმეს, კიდევ დარჩა ვინმე, ვისაც არ უნახავს ეს ფილმი. გუშინ რატო არისო ვიდეო? არ ვიცი, გუშინ რატო არისო ვიდეო? მე ხო იცით როგორ ვირებ ვიდეოებს, როცა მაქვს ეს მოზღავება, როცა მაქვს სურვილი დიდი, რომ დავჭდი და გადავიღო ვიდეო, ვიღებ მაშინ. ანუ ამას მე არ ვუყურებ როგორც ჩემს საქმეს, როგორც რუტინას, არამედ როგორც ჩემი სულის ნაწილს, ჩემს შემოქმედებას. ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ გუშინ ვიყავი იმაზე უფრო მელანქოლიურ განწყობაზე, ვიდრე ვარ დღეს. ანუ დღეს ვარ, როგორც სუდად არ ვარ, მოწყენილი არ ვარ, დეპრესიულად არ ვარ, აი თან მზეროა და თან ღრუბელი როა, ერთი განწყობა მაქვს. და ჩემი ძალიან ნორმალურია, იმიტომ რომ როგორც ბუნებას აქვს ძალიან ბევრი ამინდი, სხვადასხვა დღეს უბრალოდ ეგეთი ამინდია, ისე ადამიანს აქვს ძალიან ბევრი განწყობა და ნუ აი ეს არის ნორმალური და არ არის საჭირო ჩემი აქვს თავს რამე ვაიძულოთ და მოსხოვოთ ან რამე გავუბრაზდეთ აი ამ ჩვენი ნამდვილი განწყობების გამო. ხო სასი? რუსანდრა, რუსანდრა მოვიდა. რუსანდრა მოსწონს ხალხს, ხო რუსანდრა? კარგი გოგოა, შენზე ამბობენ. ხო?
ეჭვიანი რომ ხარ დედიკოსავი და გაიციან. ძალიან მიყვარს ლუსანდრა სონი. პატარა იყო და მგვალი. დედიკოს გარო წამოვიყვანით და ტიროდა. და იმის მერე მე ვარ მაგისი დედიკო, ხო? ხო ესე? ეჭვიანობს მეორე ძაღლზე, ეჭვიანობს ბავშვებზე. თუ სახლის ორი ოჯახის წევრი ერთმანეთს ეფერება და ელაპარაკება, მაღაზიაში მოდის და შუაში ჩდება, მე მომეფეროთო. აი ესეთი ეჭვის გორგალია. ხო, ხო. ესე იგი გუშინდა მეცინრა რომ ვიყავი ექიმთან და მე და ექიმი ქვემოდან შევყურებით და დაინტერესებული ვიყავით საკითხით როდის დაიბადება ბავშვი და ბავშვმა იქიდან გვითხრა მე თვითონ გადავწყვეტ როდის დავიბადებიო ხო და გამეცინა მეთქი ნახე უკვე როგორი თავის ნათქვამაა მეთქი. ხო და მე ჯერა ეგეთი ასე ვთქვათ კავშირის ჯერა იმისი რომ ანუ ადამიანს ხო სული და მის სულს შეუძლია შენ სულს დაუკავშირდეს ასე ვთქვათ და უთხრას რაღაც მე ჯერა მისი ღრმად არ ვიცი ჯერჯერობით როდის დაიბადება, მაგრამ არც არის ამის ცოდნა საჭირო, ეს თავისით უნდა მოხდეს და რა ვიცი, 13-ისთვის ვარ დაბარებული პატასთან. და იქამდე უნდა მივიდე აქ ქალთა კონსულტაციაში, გაცვლა გამოცდის ბარათი ავიღო. ყველაფერი ჩავალაგო, მინდა რომ ჩალაგებული მქონდეს ყველაფერი და მე უცებ რომ ესე დავრწოდე და ვალაგებ და ეგ არ მინდა. მინდა რომ მზად იყოს ყველაფერი, ხო? და ნუ ჩუსტების გარდა ყველაფერი მაქვს. ყველაფერი მაქვს, შეიძლება ითქვას. უნდა გავაუთავ ბავშვის ტანსაცმელი. და ანუ ყველაფერი მაქვს უკვე გამზადებული, რომ ყველაფერი ერთად მინდა რომ მოვაქციო და ასევე მინდა რომ სულ ვიყო დაბანილ ანუ ფორმაში, ანუ ნებისმიერ მომენტში, როცა არ უნდა დამეწყოს, რომ შემეწყოს, აი ხელი დავტაცო ამ ყველაფერს და წავიდე პირდაპირ სამშობიაროში. ბევრს ვუსმენ ხოლმე რაღაცნაირად საკუთარ თავთან ჩაძირვის მომენტი მაქვს, ვუსმენდი იმაზე, თუ რატომ ტკიპა ქალს მშობიარობის დროს და რატომ ჩნდება აი ეს ტკიპილი. და ნუ იქ იყო ორი მიზეზი, ერთი არის ის, რომ საშულოს ნუ არის კუნთი, არის დიდი კუნთი და რომელიც იშლება და იკნუშება, ესე ძლიერ რა თქმა უნდა ეს ტკივილს იწვევს, მერე ძვლები უნდა გაიწიოს ასე კიდევ ერთ-ერთ ტკივილს იწვევს და გარდა ამისა, როცა ადამიანს ტკივა იძაბება და რაც უფრო მეტად იძაბება, მით უფრო მეტად ტკივა და ვისაც შეუძლია მოდუნება, ვისაც შეუძლია შესაბამისი სუნთქვა, იმ შემთხვევაში ეს ტკივილი არის ნაკლები და აქედან გამომდინარე მივხვდი, ანუ გაუტკივარების არსს ასე ვთქვათ, გინდა არ გინდა ეს ტკივილი მცირდება და უფრო მალეც და უფრო ადვილადაც აჩენს ქალი ბავშვს. თუმცა მე მინდა და ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ მე გაუტკივარების გარეშე გავაჩინო მესამე შვილი. პირველი თორნიკე გავაჩინე გაუტკივარების გარეშე და ეს იყო ძალიან ტკივილი.
და ეს სიტყვები ვერ გამოხატავს იმას, რაც იყო. მეორეზე ანდრიაზე გავიკეთე, გაუტკივარებო და ძალიან მალე და ძალიან უტკინოულო იყო და ეხლაც ვფიქრობ, რომ არ გავიკეთებ, თუმცა პატამ მითხრა, რომ დავიტოვოთ პატარა შანსი, რომ თუ მაგალითად ძალიან გეთკინება და მეტყვი, რომ აღარ შემიძლია, გავაკეთოთო. თუმცა მინდა გითხრაო, რომ აი რაგან წობითაც მოხვალო, უდიდესი პროცენტი იქნება 95% არის, რომ ანუ რაგან წობითაც მოდიხარო, ისე იქნება, რომ თუ მოდიხარ განწყობით, რომ არ გავიკეთებ, არ იკეთებ და პირიქით. ხო, ასე რომ არ ვიცი, ნახოთ რა იქნება. ნახოთ როგორ იქნება. მაინტერესებს ძალიან, ანუ რაც უფრო ახლობდება ეს ბადა, მით უფრო ისეთი ხდება. ანუ ჯერ ერთი ფიზიკურად რთული ხდება, გადაადგილება, გადაბრუნება, იმიტომ რომ ბავშვი უკვე სადღაც 3 კილო მაინც არის, შეიძლება მეტი, ცოტა ნაკლები, მაგრამ რომ გადატრიალდები, ანუ სიმძიმე გაწვება, ვერ წევ ხარ, ვერ ზი ხარ, ფეხად მელს ვერ იკრავ, ესეათ ვერ ჯდები, ვერ ძგები და ანუ ეს იმ შემთხვევაში, როცა კარგად ხარ და თან ანუ ფიზიკურადაც ნუ შუპდება ადამიანი წონაში, იმატებს და იღლება პლუს უნდა თავისუფლება, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, კიდე არის მომენტი, რომ ძალიან გაინტერესებს, როგორი იქნება ბავშვი და გინდა რომ მალე შეხედო და ანუ მე ვფიქრობ, რომ უკვე ანუ არა მარტო გარეგნულად, არამედ ტიპარიც ჩანს, ანუ როცა ბავშვი იბადება და ესე იგი უყურე პირველ რამდენიმე დღეში უკვე იცი, როგორი ადამიანი მე ყოველ შემთხვევაში, ანუ ვიცოდი და ზუსტად ორივე ისეთია, როგორც მაშინ შემექმნას, როგორც მაშინ დავინახე, ანუ ეს ბუნებრივად ხედავ ამას მე ყოველ შემთხვევაში. ხო, კიდე აი საწოლთან დაკავშირებით წერნენ, რომ ბავშვი ყოველარენჩი ცალკე უნდა იწვეს. არა, მე მინდა ერთად წოლის პრაქტიკა, ასე ქვია, და გაცნობიერებული დედობა, გაცნობიერებული მშობლობა, ასე ქვია ამ ყველაფერს და მინდა რომ ბავშვი ჩემთან ერთად იწვეს, როცა აი იცით რა არის, მე მაგ ფეხის ხმას ალყევი, როცა პატარა ვიყავი და არ მესმოდა და თუ უსმენდი და ამბობდი, რომ აი ბავშვი უნდა იწვეს ცალკე, თორე მერე არ მიეჩვევა და ასე შემდეგ. ხო, სიამდვილეში გარი ძალიან მცდარი და გეტყვით ახლა ჩემაზრს თუ რატომ, ესე იგი ბავშვი 9-ვე არის დედასთან და არის, ნუ თავიდან აქვს დიდი სივრცე, ტრიალებს ერთთან ბავშვი და ეხა ბოლოსკენ ქუშინ 38 კვირა მორჩა და 29-ე დაიწყო და ან ბოლოსკენ უკვე ამ ვადაზე გაჭედილია, რასაც ქვია და აი ძლივსა ბრუნავს, ხო, თუმცა მოძრაობები იქცნობა ძალიან მკვეთრად. და ესე იგი მას ესმის დედის ხმა, დედის გულის ზემა, აი ეს სითბო, ეს ყველაფერი, ანუ ერთიანივით, ანუ სხვადასხვა ხართ, მაგრამ ერთიანივით ხართ მთელი ეს დრო. და ეხლა წარმოინიეთ, ბავშვი იბადება და როცა მაგალითად აწვენ ცალკე საწოლში, ხო, ანუ ეს სამყარო, ეს ყველაფერი, აი ეს მარტოობის განცდა, არ შეიძლება გაგიკვირდეთ, არ ვიცი შეიძლება თქვენ გქონიათ, მაგრამ მე მახსოვს ჩემი ბავშვობიდან ის ძალიან დიდი მარტოობის და შიშის განცდა, რაც ალბათ ყველა ადამიანს არ მოა, ალბათ ზოგს არ ახსოვს უბრალოდ, ხო? ანუ როცა იბადები და გაქვს ძალიან დიდი მარტოობის და შიშის განცდა, მაგრამ სანამ გააცნობიერებ ბევრ რამეს, სანამ გაიზრდებია საკუთარ სანამ გაცნობიერების უნარი და ანუ ის სიახლოვე დედასთან, იმ ადამიანთან, ვინც ამ ქვეყნად შენ მოგიყვანა, ხო, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. და ის ბავშვები, რომლებიც ახლოს არიან დედასთან, არიან უფრო მშვიდები, აქვთ უფრო მყარი ფსიქიკა და ძალიან ბევრი რამეზე აისახება ეს ყველაფერი. ამიტომ მე არ მინდა, რომ ჩემ შვილს ყავდეს ძიძა, ამიტომ მე მინდა, რომ ჩემი შვილი იყოს ჩემთან ახლოს. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა მე არ ვამბობ იმაზე,
როცა ერთად არიან, მაგრამ თან ერთად არ არიან, იმიტომ რომ დედას ყურადღება სხვა რაღაცებია გადართული, ეგ ის არის ხოლმე. მაგრამ ანუ მე ვამბობ იდეალურ ვარიანტს, ანუ როცა არის სიახლოვე, როცა არის კონტაქტი და მე მინდა რომ რაღაც დრომდე ბავშვი იწვეს ჩემთან, ჩემს გვერდით და ფიქრობს ყველაზე ჭკვიანურია, დგება ასაკი, სადღაც 2 წლისკენ, 2-დან 3 წლისკენ, როცა ბავშვს უჩნდება შეგრძნება, ცნება ჩემია. და როცა აი ეს ცნება უჩნდება, მაშინ უჩნდება სურვილი ქონდეს თავისი საწოლი და ვფიქრობ, რომ იდეალური დრო იმისთვის, რომ ბავშვი იწვეს თავის საწოლში და ქონდეს მას თავის საწოლი, არის ზუსტად ეს დრო. რა თქმა უნდა, ყველას თავისი აზრი აქვს, მე არავის არაფერს თავს არ ვახვევ, უბრალოდ ვაპირებ, რომ მე თვითონ აი ესე გავაკეთო და ასე მოიქცა. ხო, აი ამასთან დაკავშირებით ამის თქმა მინდოდა. კიდე მინდა რაღაცის თქმა და დამავიწყდა, მაგრამ რა უშავს უ გამახსენდება მე რეგეტყვი. და კიდე აუცილებლად გაჩვენებთ მე. აი ნელა. აი ესე, ესეთი მხარეცი, მაგრამ ის მე მაინც არ გადამახტავდეთ. აი ის შეგზნება ქონდა. გამში ყველაფერი გაკიდებულია 2 თუ 3 დღეა, რო წვიმდა არ გაშრა ეგე მალე. ეხლა მინდა რომ შემოვიტანო და გავაუთავო. ან ჯერ ქათამი წვა, მინდა ეს ქათამი შეიწვას და მაგის მერე გავაკეთე გამავე. აუ ლუსი. აი ასე ყოველთვის ვიღაცა 5 წუთით გავა და მოვა სახლში. ეს უთი სულელი ზაყვია. წავიდეთ ახლა ეგაში გაჩვენებთ. ჯერი კიდე კიდა და აი გარეთ, მაგრამ მე წვიმა მოვიდა და შემოვიდა. ნახეთ, აი ასეთი ლამაზი, ну имат შორის რაც იყო, ესენი იყო შედარებით ლამაზი და ესეთი ისინი იყო. პერანგი და ხალათი სამშობიო შესაძლებელი. გონი საკმაოდ ლამაზია, მოკლედ გაჩვენებ და აი ესე ბავშვის რაღაცები და ეს და და ეს კიდე ეს მეძუძურის ლიფი, თანამედროვე ასეთი ადრე არ მქონია, ნახეთ როგორ იხსნება. აჰ, მიდი. აი ეს. ხო, აი ასეთი მქონდა წინაზე. ჩოვლები აქვს, ზემოთ არ იხსნება. ხო, მოკლედ, აი ეს ყველაფერი აქ არის, მოკლედ, გასაუთავებელი, გასასუფთავებელი. და პირდ. გასაკეთებ. არა, სტაფია. საკვეთილი ქონდა ონლაინ. ერთი. მოგოი ხარია. აი ეს ახლა წავალ, ნახავ ქათამი რასაკეთებს. მეც წამოვა. აი ესეთი იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ და ლაიქებთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერეთ, მე კიდე კოცნით და მიყვარხართ ძალიან და აი ამის დაუთავების პროცესი შეიძლება ერთად დავაუთავოთ, არ ვიცი. საუთავო არ მაქვს, ვაპირებ ეკლაბერი მაგიდაზე გავაკეთო. წარმოგიდგენია?